მოგესალმებით მეგობრებო, მე კოტე ვარ. დღეს მინდა ვისაუბროთ წყვილების შეთავსებულობასთან დაკავშირებით. დღეს ფიქრობდი სხვათა შორის ამ საკითხზე, როგორ ვარჩევთ ადამიანები პარტნიორს, განსაკუთრებით ისეთ პარტნიორს, რომელთანაც მთელ ცხოვრებას ვატარებთ, ან გვინდა მთელი ცხოვრების გატარება. საკმაოდ რთული თემაა და ჩემაზრს გეტყვით ამ საკითხთან დაკავშირებით. ზოგადად ადამიანები უმეტესობა ყოველ შემთხვევაში ფიქრობს, რომ გარეგნობა ძალიან მნიშვნელოვანი, ზოგი ეძებს სულიერ მეგობარს, ესე ვთქვათ, ზოგი ეძებს ძალიან კარგ მეგობარს, რომელთანაც ყველაფერს გაიზიარებს და რომელთანაც ძალიან ახლოს იქნება და ასე შემდეგ. ზოგი ეძებს აბსოლუტურად მსგავს ადამიანს, იმიტომ რომ თვლის, რომ მსგავსება ძალიან მნიშვნელოვანია. ზოგი ეძებს სუფთად გარეგნობით, ზოგი განათლებით და ზოგი ბიზნესით და ფულით და ასე შემდეგ. ანუ ძალიან მრავალფეროვანი ვარიანტი არსებობს, როგორ და რატომ არჩევენ ადამიანები ადამიანებს. მე რას ფიქრობ ამ საკითხთან დაკავშირებით, რა არის ყველაზე მთავარი? პირველ რიგში მე მიმაჩნია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანებს უბრალოდ შეძლოთ ერთმანეთის გაგება. აი ეს მგონია სამწინდართა საწინდარი. ანუ როცა მაგალითად მე ვსაუბრობ ჩემ პარტნიორს, უნდა შეძლოს გაიგოს, რას ვეუბნები და პირიქით. ანუ როცა ის საუბრობს, მე უნდა შემეძლოს გაუგო, რას ამბობს. ანუ გაგებაში არ გულისხმობ ხოლმე მხოლოდ ის, რომ გერები გავიგო, რა თქმა უნდა, ან გულისხმობ აზროვნებად გავიგო. ეს მგონია ძალიან მნიშვნელოვანი და ეს მგონია საწყისი. მეორე, რასაც ყველაზე მეტ ყურადღებას ვაქცევ, არის რომ ანუ ადამიანებს ერთმანეთი უნდა მოსწონდეთ. ანუ ჯამში უნდა მოსწონდეთ, ანუ გარეგნულად და ანუ როგორც იქცევა უნდა მოსწონდეთ. ანუ არ უნდა იყოს მიუღებელი პიროვნება შენთვის და მითუმეტეს, როცა მთელი ცხოვრების გატარება საპირებ ადამიანთან და ამ ადამიანს უნდა უყურო, ეს ადამიანი უნდა მოგწონდეს მოკლედ. ანუ არ გულისხმობ იმას, რომ გარეგნულად რაღაც სასწაული უნდა იყოს ორივე და ასე შემდეგ, სისულელია, რა თქმა უნდა, არავინ არ ვარ სასწაულები და ის ადამიანებიც კი, რომლებიც ბრჭყალებში ან არაბრჭყალებში ლამაზები არიან, იმ ადამიანებსაც კი ძალიან ბევრი ნაკლი შეიძლება მოუძებნოს ადამიანმა. ანუ იდეალური არავინ არ არის, სრულყოფილი არავინ არ არის. შესაბამისად ის რაღაც სრულყოფილება ეძებო სადმე სისულელია, იმიტომ რომ თავად არ ვართ არასდროს იდეალურები, რაც არ უნდა კარგები ვიყოთ. ამიტომ ამას არ გულისხმობ, როცა გულისხმობ მოწონებაში, უბრალოდ უნდა მოგწონდეს. მოგწონდეში გულისხმობ, მოგწონდეს მისი ქცევა, მისი გარეგნობა, ან ყველაფერი უნდა მოგწონდეს რაღაც დონეზე, იმიტომ რომ ძალიან ძნელია ადამიანთან ურთიერთობა, რომელიც არ მოგწონს და გაღიზიანებს. ანუ არ უნდა გაღიზიანებს მოკლეს ადამიანთან ურთიერთობა, ადამიანის ყურება, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და ის არის, რომ გარეგნობას რაც შეეხება, გარეგნობა ორი რაღაც ახასიათებს, მე რაც დავაკვირდი, ერთი არის, რომ ფას კარგავს. ანუ შეიძლება თავიდან ძალიან კაი გარეგნობის გეჩვენებოდეს ადამიანი და რაღაც პერიოდი რო ხარ და ცხოვრობ მასთან ერთად, ანუ ის ისეთი ლამაზი აღარ გეჩვენება. ამას ქვია რეგრესია საშუალო სკენ. ანუ თუ ავიღებთ ადამიანების ჯგუფს, რომ მაქსიმალური ადამიანების ჯგუფი არის საშუალო გარეგნობის, ვიღაცა არის ძალიან ლამაზი, ვიღაცა არის ნაკლებ ლამაზი, ხო? რაღაც დროის მერე ის ძალიან ლამაზი, ვინც გეჩვენება, თუ კი შეჩვევი იმ ადამიანს ყურებას, აი იმ ადამიანს ლამაზეს, აი ეს გადმოქვეითდება აქეთ საშუალო გარეგნობისკენ. და პირიქით, ანუ თუ ცუდი გარეგნობისაა და თავიდან გეგონა, რომ აუ რა ცუდი გარეგნობის არის, თუ დიდხანს უყურებ და შეჩვევი, ასე შემდეგ, ისიც საშუალოსკენ წამოვა და ის დაწინაურდება მოკლედ. ლამაზი დაქვეითდება, ულამაზო დაწინაურდება და საშუალოსთან ახლოს გაჩერდებიან მათი გარეგნობა. ამიტომ გარეგნობას რო თქვათ, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ასე არა, თუმცა რაღაც ზღრულად მნიშვნელობა აქვს. ანუ ზღრულად ადამიანი უნდა მოგწონდეს, აი ეს მგონია მე. რაც შეეხება, ანუ ერთი იყო, უნდა ესმოდეს შენ და შემდეგ ესმოდეს მისი, არ გულისხმობ, რომ საუკეთესო მეგობრები უნდა იყოთ, უნდა შეგეძლოთ ერთმანეთს გაგება. მეორე არის, რომ უნდა მოგწონდეს ეს ადამიანი. მესამე მგონია, რომ ერთმანეთისთვის უნდა შეძლოს ამ ორ ადამიანს შეუქმნას კომფორტი. ანუ აი ეს მგონია ძალიან მნიშვნელოვანი. ადრე ვფიქრობდი ხოლმე, რაღაც ძალიან დიდი სულიერი სიახლოვეა საჭირო, ძალიან დიდი მეგობრობაა საჭირო და ასე შემდეგ. არ არის ეგენი საჭირო, იმიტომ რომ სინამდვილეში ადამიანები მარტო ართ მაინც. აი სრულყოფილი ბრჭყალებში სრულყოფილი ადამიანს რო ყავდეს გვერდით, მაინც ადამიანები მარტო ართ, მარტო მოведით, მარტო მივდივართ. ადამიანებმა ჩვენ თავთან უნდა მივახციოთ ჰარმონიას, ეს მგონია ყველაზე მთავარი. და უბრალოდ ამაში გჭირდება ისეთი და მე ყავდეს გვერდში, რომელიც კომფორტს შეგიქმნის. აი ეს მგონია ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ კომფორტის შექმნა შეეძლოს ადამიანს შენთვის და შენც უნდა შეგეძლოს კომფორტის შექმნა ამ ადამიანისთვის. აი ეს მგონია ძალიან მნიშვნელოვანი. ხო, ანუ კომფორტი
მოწონება და მესამე არის რომ უნდა ესმოდეს მეგობრობა და რაღაცები ესე შემდეგ მეორე ხარისხოვანი გონი ან თუ მეგობრები იქნებით ოკეი ძალიან კაია თუ მეგობრები ვერ იქნებით საუკეთესო მეგობრები ეგ არ მგონია ძალიან დიდი პრობლემა მოკლედ და განსხვავებულობაზე ამბობენ ხოლმე რომ ანუ ადამიანები განსხვავებული წვილები, კარგი წვილები არიან თუ არა, რომელიც ერთმანეთისგან განსხვავდებიან, რატომაც არა. აი ძალიან ისე უყურებ მაგას, რომ კი, ოკეი, განსხვავებული წვილები, კაი წვილები არიან, რატომ გონია ესე? იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი, როცა ვამბობთ, რომ ადამიანები განსხვავებულები არიან, ეს არის პირდაპირი გაგებით, ყველა ადამიანი განსხვავებული არ არსებობს, მსგავსი ადამიანი და როცა განსხვავებულობას ვამბობთ, კი არ არიან განსხვავებული, მაგალითად 10%-ით ან 7%-ით ან 15%-ით ან 30%-ით განსხვავებულები არიან თითქმის ყველა ფერში ადამიანები. რაღაც საერთოა, რომელსაც პოულობთ ადამიანთან, ძალიან პატარა ის, რაც ჩვენ ვართ, ან სინამდვილეში ჩვენ ვართ, აისბერგივით, ხო? ან ძალიან პატარა ნაწილს რაღაცას ვაჩენთ, რაღაც ძალიან დიდი ნაწილი არ ჩანს. და აი რაღაც პატარა ნაწილში თანხვედრა როა გონია, რომ ადამიანები მსგავსები ვარ, სინამდვილეში შეიძლება სულაც არ არის ასე. ამიტომ განსხვავებულობა, ხო? მეორე მხარეა, რომ შეიძლება განსხვავებული ადამიანები შეხვდნენ და ეს ხედავდი და ხილული ნაწილი რაც აქვს გასხვავებული კონდეთ, მაგრამ იქ აისბერგში ქვევით რაც არიან, იმით ძალიან ემთხოვდნენ ერთმანეთს. შესაბამისად, ანუ ეს განსხვავებულობა კლასიკური გაგებით საერთოდ არ მიმაჩნია პრობლემა. თუ ადამიანებს შეუძლიათ გავუგოთ პირველი, რაც შეუძლიათ მოსწონთ ერთმანეთი და კომფორტი შეგქონთ, ანუ ეს სამი რაღაცა თუ აქვს, მგონია რომ აბსოლუტურად იდეალური წვლილი შეუძლიათ იყვნენ რა. ეგ მგონია მე. და დაახლოებით რა თქმა უნდა, ანუ ერთმანეთს მხარი უნდა დაუჭირონ, ეგეც ძალიან მნიშვნელოვანია რა. რომ შესაძლოა მიდიხარ და ანუ ის გეუბნება რომ არაფერი არ გამოგივა და ნაგავი ხარ და ბანძი ხარ, ეგრე არ გამოვა. ან პატივს უნდა ცემდეს და მხარში უნდა გედგეს შენი საყვარელი ადამიანი, რა თქმა უნდა. აი ეს მგონია მთავარი. მოკლედ, მადლობა რომ მისმენდით, მადლობა რომ გაინტერესებთ, თუ მოგწონთ ვიდეო დალაიქეთ, თუ მოგწონთ არხი გამოწერთ. მადლობა ყურადღებისთვის.